ხატია, მადლობა იმისთვის, რომ გვითმობ დროს და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. ხატი, აი როგორც თავად არასამთავრობო ორგანიზაციები უსვამენ ხაზს ამ გარემოებას, რომ აი 31 აგვისტომდე რამდენიმე დღით ადრე არასამთავრობო ორგანიზაციების საბანკო ანგარიშების დაყადაღება რას უნდა ნიშნავდეს? ფიქრობთ თუ არა, რომ ეს ხელისუფლების მხრიდან რაღაც აი ამ ვადებში დახვევა არის ბრიუსელთან ურთიერთობის ესკალაცია, როგორც ამას თვლიან თავად მესამე სექტორის წარმომადგენლები. რატომ ახლა, როგორ ფიქრობთ, რატომ გადაწყვიტეს კვლავ ღია დაპირისპირებაში შესვლა NGO-ებთან ქართული ოცნების წარმომადგენლებმა? შუადღემშვიდობის ქალბატონა, მე ველოდებოდი გუცხელთ რომ გითხრათ არც მეგონა რომ რეჟიმი უკან დახევის რაიმე სახის კონცეპტუალურ ნაბიჯს გადადგავდა და ასევე რა თქმა უნდა პოლიტიკოსების, ადამიანების, რა ვიცი, სხვადასხვა ეტაპზე მედიის დევნის შემდეგ და უბრალოდ აი ძალადობის ტალღის შემდეგ სამოქალაქო საზოგადოება იყო ერთ-ერთი ძალიან სერიოზული სამიზნე და ეს მიზანი, რომელშიც ამოიღეს რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, გულისხმობს იმას, რომ პრაქტიკულად საქართველოს ყველა მოქალაქეს მოუსპონ ელემენტარული დახმარების შანსი, რომელიც გულისხმობს თუნდაც ძალადობის ქალების, მსხვერპლი ქალების დახმარებას, თუნდაც სხვადასხვა მიმართულებით, არ ვიცი, ადამიანების ბავშვების დახმარებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველა მიმართულებით არის საბოლოო გაგვიდის მცდელობა ქართული ოცნების რეჟიმის მხრიდან ყველა იმ სამოქალაქო მთავარი და მნიშვნელოვანი აქტორების პოლიტიკაში და სამოქალაქო სექტორში, ვინც შეიძლება საქართველოს დემოკრატიას კეთილსინდისიერად ემსახურებოდეს. მაგრამ მეორე მე დავწერე კიდევაც, რაც მგონია რეალურად თქვათ, აი ამ კონტექსტში მთავარი დღეს ეს არის ქართული ოცნების რეჟიმის ძალიან სერიოზული შიში, მათ შორის იმ მნიშვნელოვანი საერთაშორისო თქვათ საერთაშორისო თანამეგობრობაში გაჩენილი აზრის, რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად სექტემბრის შუაში, როდესაც საბჭოების შეხვედრა იქნება ევროკავშირში, შესაძლებელია საბოლოოდ საქართველოს ვიზო მიმოსვლამ, ასე ვთქვათ, სერიოზული კატასტროფა განიცადოს და ეს ეროვნული კატასტროფა იყოს სექტემბერში ძალიან სერიოზული ნიშნული, ხო? იმიტომ რომ 31 აგვისტომდე იყო ვადა. მე არც არასდროს მქონია არავითარი მოლოდინი იმის, რომ ქართული ოცნების რეჟიმი რამეს შეცვლიდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ევროკავშირთან დავახლოვდეთ და ყველაფერი იყოს ისე, როგორც ქართული ხალხის ნება, ამისთვის რეჟიმის ცვლილება უნდა მოხდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სწორედ მათი ეს მოლოდინი, რომ იმიტომ რომ კვლევებს ატარებენ, ხო? კვლევებში რა ამოდის, რომ 60% საქართველოს მოქალაქეების ამბობს იმას, რომ ქართული ოცნების რეჟიმი იქნება პასუხისმგებელი ზუსტად იმაზე თუ ვიზო მიმოსვლა შეწყდა ევროკავშირთან, ხო? და ამიტომ მათ იციან, რომ პირდაპირ დანაშაულებრივ ქმედებას ჩადიან და სწორედ ამიტომ ცდილობენ, რომ ყველანაირი და ასე ვთქვათ, თავისუფლების კუნძული და დემოკრატიის ყველანაირი ვთქვათ, რაღაცა წინააღმდეგობის კერები მოსვან, ხო, პოლიტიკაში, სამოქალაქო საზოგადოებაში და ასე შემდეგ. ეხლა წარმოუდგენელია, ჯერ ანტიკორუფციული ედავებოდა, შემდეგ სრულიად სხვა ვთქვათ, რაღაცა საქმით გამოძიებით დააყადაღეს ეს ანგარიშები და პირდაპირ თქვეს, რომ რაღაცა აირწიენაღებით ამარაგებდნო ადამიანებს. გესმით ჩემი ხმა? ანა. დიახ, კი, მესმის ხატია. გესმით ჩემი ხმა? კი, ისმის. ანუ ესე იგი აირწიენაღებზე ქონდათ რაღაც აქცენტი, ხო? და ჯარიმებზე ადამიანების. ეხლა მე მინდა ქართულ ოცნებას უთხრობ, აირწიენაღებიც გვაქვს, არც ჯარიმების შეფშინებია და ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ქართული ხალხის რისხვა იქნება ის, რაც მათ არ აცდებათ, ხო? ამიტომ ყველა მიზეზია, რაღაცა კრებულია მიზეზის და იმისთვის, რომ ჩვენ მიზეზებზე აღარ ვილაპარაკოთ, აქ მე ერთადერთი, რასაც ვიტყოდი და ვეტყოდი ყველას, ეს არის ის, რომ ქართული ოცნების რეჟიმი სანამ არ შეიცვლება, გაცილებით უფრო დამძიმდება სიტუაცია და გაცილებით უფრო ამ რეპრესიულ ტალღაში მოყვება ძალიან არამხოლოდ სამოქალაქო ორგანიზაციები, პოლიტიკური ორგანიზაციები ან ზოგადად ადამიანები, არამედ ყველა ისინიც კი, ვინც ახლა შეიძლება რაღაც კონტექსტში ნეიტრალურ პოზიციას იცავდნენ და მესამე და მთავარი რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ის კანონმდებლობა, რეპრესიული კანონმდებლობა, რომელიც მიიღო ქართული ოცნების რეჟიმმა, რუსული კანონმდებლობა, ეს არის, არ ვიცი, აგენტების წარმოუდგენლად მძიმე კანონია. ყველა მთელი ეს წყება
ვთქვათ, კანონმდებლობის ეს ყველაფერი ითვალისწინებდა რაც, რომ თავისუფლების კუნძულების მოგუძვა რაც შეიძლება გამარტივებულიყო, ვთქვათ, რეჟიმისთვის, ხო და ასევე რა თქმა უნდა ისეთი პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს საქართველოს მოქალაქეების დასანქცირება, იმიტომ რომ ისინი შევლენ თუ არა ევროკავშირის ქვეყნებში ჩვენი პასპორტი ჩვენს არ გვაინტერესებს. ამ შანტაჟს მიმართავენ უკვე ძალიან დიდი ხანია, იციან რომ ეს პრობლემა დგას და დევს მაგიდაზე ევროკავშირის ორბანის ვთქვათ უნგრეთს იყენებენ იმისთვის რომ პერსონალური სანქციები არ დაუწესონ იმ ადამიანებს ვინც არიან ძალადობაში და ზოგადად ქართველი ხალხის ნების მიწაცებაში მხილებული და ამიტომ მთელი საქართველოს მოქალაქეების აი ამ ეროვნულ კატასტროფაში გახვევას ცდილობენ. ეს არის ძალიან სერიოზული დანაშაული, სხვათა შორის, დანაშაული მოღალატეობრივი ქმედება ჩადენილი ქართველი ხალხის წინააღმდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში დაყადაღებაც, ხალხის დახმარების გამოცვლა, ვთქვათ, სამოქალაქო სექტორის, რა ვიცი, დევნასის სამართლებრივი პასუხისმგებლობით, ეს მე ამას არაფერს არ გამოვრიცხავ. ამის მთავარი, ვთქვათ, მალემოდო წამალი, რაც იქნება, ეს არის რეჟიმის დამხობა, დასუსტება და რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის ნების გამოხატვა. კი ბატონო, და ხათი აუცილებლად მინდა გკითხოთ, პრინციპში ეს ერთიანი კონტექსტია, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საფრთხესთან დაკავშირებით, აი 31 აგვისტო არის სწორედ ის დედლაინი და არ ვიცი, ყველას გვაქვს განწყობა და მოლოდინი, რომ არ იქნება ესეთი მტკივნეული გადაწყვეტილება მიღებული, რაც ნიშნავს, რომ დავკარგოთ ჩვენ უვიზო მიმოსვლა, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცნაირად ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ ალბათ ამ რეალობის წინაშე აღმოჩნდებით. ამ საკითხზე მინდა გკითხოთ ხათი, აი რა რეალურად რას ვკარგავთ, ეს მინდა კიდევ ერთხელ რომ უთხრათ საზოგადოებას და მთავარი, რამდენად რთული იქნება შემდეგ რეაბილიტაცია აი ამ პროცესიდან, ხო? ანუ ჩვენ წლები მუშაობდით იმისთვის, რომ ყოფილიყავით ევროკავშირთან იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც დღეს ვართ, ხომ გულისხმობთ, უვიზო მიმოსვლა გვაქვს შანსი მოლაპარაკებები გავხსნათ გაწევრიანების შესახებ და ასე შემდეგ და აი ეს რომ დავკარგოთ, რამდენ რა დრო დაგვჭირდება შემდეგ რომ ისევ დავბრუნდეთ იმ რელსებზე, სადაც ახლა ვართ. ქალწვანა, მე არ ვარ პოზიტიური მოლოდინებით რაღაცნაირად აღჭურველი, გულწრფელად რომ გითხრათ, მე მაქვს ძალიან ცუდი მოლოდინი, იმიტომ რომ ქართული ოცნების რეჟიმმა გააკეთა ყველაფერი, როგორც გითხარით, მათ შორის სანქციების დაბლოკვით უნგრეთის, ასე ვთქვათ, ხელისუფლებასთან ალიანსი და ამით გადაწყვიტა, რომ ქართული ხალხი მთლიანად ქართულ ხალხს მოუწყოს ის ელემენტარული, რაც კი გაგვაჩნია, ხო, ჯანმრთელობის უფლება, ძალიან ბევრი ადამიანი გადაარჩინა ევროპამ განათლების უფლება, ჩვენს 100,000-ობით ემიგრანტს შეუქმნა საფრთხე, იმიტომ რომ ეს საფრთხე იქნება ძალიან მყისიერი, ვთქვათ, მათი დარჩენა ევროპაში იქნება კონკრეტულად ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და ბევრი ადამიანი ვერ დარჩება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს დანაშაული, რომელსაც ჩაიდენს ქართული ოცნების რეჟიმი და ივანიშვილი, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ძალიან დიდი ხნის ოცნება, პირდაპირ რომ გითხრათ, რომ შეესუსტებინა და რაღაცნაირად მოეშთო ქართველი ხალხის ნება ევროკავშირისკენ და ნატოსკენ. ხო, ანუ ეს რუსეთის ეს დაგეგმილი მრავალწლიანი, ვთქვათ, ძირგამომსხვრელი ქმედება, ესე დააგვირგვინა ბიძინა ივანიშვილმა, ხო? ამიტომ მე არ მაქვს პოზიტიური მოლოდინი გულწრფელად. მთავარია, რომ ჩვენი რეაქცია იყოს ბუნებრივი და მე რომ მკითხოთ, ანუ ეს ამას ძალიან ბევრი ადამიანი გაიგებს ძალიან, მაგრამ ეს არ არის მარტო ვთქვათ ვიზების რიგში დგომა, ეს არის უშუალოდ ადამიანების გამოყრა ევროპის კავშირიდან, იმიტომ რომ ვინც ჩვენი ემიგრანტები, ვინც არიან წასული, მათ საბუთებს უბრალოდ ლეგალური რაღაცნაირად ასე ვთქვათ გაცილებით უფრო მძიმე სარჩული დაედება, ხო? ვთქვათ, ჩვენ აღარ გვექნება უვიზო, ჩვენი პასპორტი დაკარგავს სერიოზულ ძალას და ეს იქნება რაღაცნაირად მაჩანჩალა ხეიბარი გეოპოლიტიკურად და რა ვიცი, ყველა მიმართულებით სამართლებრივად ქვეყანა. მათ შორის ქვეყანა, რომელიც დაიხურება საბოლოოდ იზოლაციაში აღმოჩნდება. მშვიდობისთვისაც, ეკონომიკური კეთილდღეობისთვისაც, არც ამერიკის შეერთებული შტატები აღარ გვაყავს, თქვათ, რა ვიცი, პარტნიორად, აღარც ევროპის კავშირი და ვისაც მშვიდობა არ უნდა, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ეს არის რუსული ოცნება, რაც განახორციელა ქართული ოცნების რეჟიმმა ზუსტად მთელი ამ წლების განმავლობაში. ამიტომ ეს ეროვნული კატასტროფა შეიძლება ჩვენ 2 ათეული წელი ვეღარ შემოვაბრუნოთ. დეკადები შეიძლება ვეღარ შემოვაბრუნოთ, იმიტომ რომ ლისაბონიდან თბილისამდე გაფართოვების, თქვა, გეგმა რაც არის, ეს საბოლოოდ დაიხუროს
და თქვენ იცით, რომ რამდენად აქტიურია მოლდოვასთან და უკრაინასთან სწორედ აი ეს მოლაპარაკებები. ამიტომ ძალიან მძიმე შემოდგომა იქნება, ძალიან და სწორად ეშინია ქართულ ოცნებას და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არავითარი ევროკავშირში არც უვიზო, არც გაწევრიანება, არც მოლაპარაკებები არ გველოდება, თუ ეს რეჟიმი არ დასუსტა და არ ჩამოიშალა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი მოსაზრება, იმიტომ რომ ამ რეჟიმისგან მოლოდინი, რომ რაღაც უნდა შეასრულოს, რაღაც გააკეთოს, მე ძალიან დიდი ხანია აღარ მაქვს ისე როგორც ძალიან ბევრ ადამიანს. კი ბატონო. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ხატია მადლობა დეკანოიძე.